სახლი თბილისის შუაგულში. BMG წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ფრეგო. გონივრული გადაწყვეტილება თქვენი ავტომობილისთვის. გადაცემის სპონსორია როსალი. როსალი ნატურალური ბელგიური შოკოლადი. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. ჯანდაცვის სექტორში ადამიანური რესურსის სიტუაციური ანალიზი, საერთაშორისო ფონდ კურაციოს კვლევა და ჯანდაცვის ეკონომიკის აქცენტები ჩვენი სტუმრისგან გიორგი გოცაძე რამდენიმე წუთში. ბოლო საცხოვრისი პატრიოტთა ალიანსის საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც შემდეგ კვირაში განხილვის თემად იქცევა. ერთი ნაბიჯით წინ თელარა გელანტიეს ჩართვა ანალიტიკაში. ინტერნეტ ბაზარი და კონკურენცია უნდა ველოდოთ თუ არა ამ ბაზარზე ახალი გამოცდილი, მათ შორის უცხოური კომპანიების შემოსვლას, თამუნა დემეტრაშვილის დებიუტი ანალიტიკაში სულ ცოტა ხანში. 2 წლიანი მმართველობა ეროვნული ბანკის პრეზიდენტის პოსტზე, მთავარი ბანკირი კობა გვენეტაძე ამ პერიოდის მთავარი მიღწევების და გამოწვევების შესახებ პირდაპირ ეთერში. გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისისა და ჰერეთის საშუალებით. ეს ანალიტიკაა. მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. სულ რამდენიმე საათის წინ საერთაშორისო ფონდმა კურაციომ ჯანდაცვის სფეროს ბარომეტრის მეათე ტალღა გამოაქვეყნა. სხვა კვლევებისგან განსხვავებით, ეს ტალღა ფოკუსირდება ჯანდაცვის სექტორში ადამიანური რესურსის სიტუაციურ ანალიზზე. ამ კვლევით კურაციო ხაზს უსვამს, რომ კარგი განათლების, სათანადო უნარჩვევების მქონე და საჭიროების შესაბამისი რაოდენობის ჯანდაცვის ადამიანური რესურსი ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებასთან მჭიდრო კავშირშია, რადგან იძლევა შესაძლებლობას ერთი მხრივ თავიდან ავირიდოთ დანახარჯი, რომელიც ჭარბი რაოდენობის ადამიანური რესურსის შენახვა სჭირდება და მეორე მხრივ სხვა სფეროების განვითარებაში დავაბანდოთ ის დანაზოგი, რომელიც ამ სფეროში ეფექტიანობის ამაღლებით მიიღწევა. ამასთან ჯანდაცვის ადამიანური რესურსი პირდაპირ კავშირშია სამედიცინო მომსახურების ხარისხთან, რომლის მართვაც 2017-2030 წლებში ჯანდაცვის სისტემის განვითარების ხედვის დოკუმენტის მიხედვით სახელმწიფო პოლიტიკის ერთ-ერთ პრიორიტეტს წარმოადგენს. როგორც კვლევა აჩვენებს, ჯანდაცვის სექტორში დასაქმებული ადამიანების რაოდენობით საქართველოს ევროპის ქვეყნებთან შედარებით სრულ ასიმეტრიაშია. საშუალო ევროპულ ქვეყანასთან შედარებით საქართველოს თითქმის 2-ჯერ მეტი, ანუ დაახლოებით 10,000 ექიმით მეტი ხავს. ეს იმ ფონზე, როდესაც საშუალო სამედიცინო პერსონალი ექთქნები თითქმის 2-ჯერ ნაკლებია, დაახლოებით 12,500-ით ნაკლები. ეს რიცხვები პირდაპირ კავშირშია ჯანდაცვის მომსახურების ფასთან, რადგან განვითარებულ ქვეყნებში, როგორც წესი, სამედიცინო დაწესებულების ხარჯის დაახლოებით 60-70% დასაქმებულთა ხელფასზე მოდის, საქართველოს შემთხვევაში კი კვლევის შეფასებით გამოდის, რომ ღარიბი საქართველოს ჯანდაცვაში გაცილებით ძვირადღირებულ რესურსს იყენებს და ამით ჯანდაცვის მომსახურებას მნიშვნელოვნად აძვირებს, რაც ცხადია ჩვენი მომხმარებლების გადასახდელი ხდება. კვლევა იმასაც აჩვენებს, რომ ექიმების პროდუქტიულობაც პრობლემაა. საქართველოში საავადმყოფოს ერთი ექიმი წელიწადში საშუალოდ 42 პაციენტს მკურნალობს. უნგრეთში ეს რიცხვი 104-ს უტოლდება, გერმანიაში კი 116-ს, ანუ თითქმის 3-ჯერ მეტს. საქართველოში ამბულატორიის ერთი ექიმი წელიწადში საშუალოდ 1062 პაციენტს იღებს, ანუ დღეში საშუალოდ 4-ს. მაგალითად, ლიტვაში კი 5944-ს, ანუ საშუალოდ დღეში 24-ს. უფრო დეტალურად, რამდენად ხარჯეფექტურია საქართველოს ჯანდაცვის სისტემა, ძვირადღირებული სამედიცინო კადრების სიჭარბის და საშუალო სამედიცინო პერსონალის დეფიციტის პირობებში. ამაზე უკვე სტუმართან ერთად ვიმსჯელებთ საერთაშორისო ფონდ კურაციოს პრეზიდენტი გიორგი გოცაძე გვიერთდება. ახლა პირდაპირ ეთერში მოგესალმებით, ბატონო გიორგი, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო კვლევისთვის და თქვენი დროისთვის. ცხადია. პირველ რიგში მოდი ვისაუბროთ, რატომ გადაწყვიტეთ, რომ ჯანდაცვის ბარომეტრის მეათე ტალღა არ ყოფილიყო ისეთი, როგორცაც ჩვენ ველოდებით
ველოდებოდით და კონკრეტულად მოახდინეთ ფოკუსირებამ ადამიანური რესურსის სიტუაციურ ანალიზზე. დიდი მადლობა ელენე ამ კვლევის განხილვისთვის, სტუდიაში მოწვევისთვის, ნება მივეძებთ მივესალმოთ თქვენს მაყურებელს და გაქცეთ პასუხები იმ კითხვაზე, რომელიც თქვენ გაქვთ. ჯანდაცვის ბარომეტრი ადამიანურ რესურსებს დიდი ხანია უყურებს, ოღონდ ეს არ მეორდებოდა ყველა ტალღაში, ეს იყო გამოკითხვის დონეზე, რამდენად შეიცვალა ან არ შეიცვალა სახელმწიფოს მიერ გატარებული პოლიტიკა ამ დარგში, რამდენად მიაქცია ან არ მიაქცია მთავრობამ თქვა ყურადღება ამ პრობლემატიკას, ასე რომ ეს არ არის პირველი, რომელიც ადამიანურ რესურსებს ეხება ჯანდაცვის სფეროში. ცხადია, თუმცა აქ მთელი ბარომეტრი არის კონკრეტულად ფოკუსირებული ამ პრობლემაზე. მივხვდით რომ მე მგონი კვლევაში ცალსახად ვამბობთ რომ უკვე 2-10 წლეულია რომ ამ დარგს, ანუ ამ სფეროს, დარგის ამ სფეროს ადამიანურ რესურსებს ჯანდაცვაში არ ექცევა ადეკვატური ყურადღება სახელმწიფო დონეზე, იმდენად რომ არ არსებობს ყოვლის მომცველი ხედვა, საერთო ეროვნული ხედვა, თუ საით უნდა წავიდეს ქვეყანა, როგორ უნდა მოუაროს ამ საკითხს დარგისთვის, იმისთვის რომ ყავდეს ოპტიმალური რაოდენობის ექიმები, დასაქმებული ექთნები და რომლებიც აწარმოებენ ხარისხიან სამედიცინო მომსახურებას მოსახლეობისთვის. არის ამ კვლევაში განხილული, ასე ვთქვათ, ექიმების და ექთნების დისბალანსი. გითხარით, რას იწვევს ეს გრძელვადიან პერიოდში ეს დისბალანსი? გრძელვადიან პერიოდში დისბალანსი ძალიან ბევრ ცუდ რაღაცას გამოიწვევს და უკვე იწვევს. თუნდაც ის რომ ექთნების დეფიციტი პირდაპირ კავშირში არის სამედიცინო მომსახურების ხარისხთან. თუ არ არის ადეკვატური რაოდენობის ექთანი, რომელიც მუდმივ ზედამხედველობას უწევს პაციენტს, იქნება ეს საავადმყოფოში თუ ამბულატორიაში, ეს გარკვეულწილად უარყოფითად მოქმედებს. როგორც ხედავთ ბარომეტრიდან, ნათლად ჩანს, რომ საქართველო ამოვარდნილია მთელი რაღაცა მსოფლიო განვითარების ისტორიიდან. ჩვენთან გაცილებით უფრო მეტი ექიმია, ვიდრე ექთანი, რაც არაადეკვატურია, იმიტომ რომ მთელ მსოფლიოში ეს თანაფარდობა არის დაახლოებით 1 ექიმზეს მოდის 2 ექთანი ან 3 ექთანი და საქართველოში პირიქით არის შემოტრიალებული, განსაკუთრებით თბილისის მაგალითზე, ხო? უკვე თავისთავად ეს ფაქტი, რომ საქართველოს რაღაც სხვანაირი სტატისტიკა აქვს, კითხვას უნდა ბადებდეს. მეორე ნაწილი რაც არის, რაზეც შეგვიძლია ვისაუბროთ, ეს არის თქვათ მოსახლეობისთვის რა მნიშვნელობა აქვს, ხო? თქვათ მოსახლეობისთვის რო გასაგები გახდეს. რეალურად წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ ვაწარმოებთ ძალიან რაღაც პროდუქცია საოცრად ძვირად ღირებული რესურსით. მარტივი მაგალითი რომ მოვიყვანოთ, დასარიგებელი გვაქვს 10 პური მაღაზიაში გვაქვს მისატანი და ეს 10 პური რო წავიღოთ უზარმაზარი სატვირთო მანქანით რა, რომელთაც შეიძლება ტონობით პურის ან ტონობით ტვირთის გადატანა. დაახლოებით აი ესეთ თანაფარდობა არის, რომ ვიყენებთ ისეთ რესურსს, რომელიც მე ჯანდაცვას აძვირებს და ის რომ ჯანდაცვის ღირებულება მოსახლეობისთვის პრობლემაა, ეს მე მგონი საყოველთაოდ ცნობილი დიახ, და ვიყენებთ მათ შორის არაეფექტიანადაც. ამასაც აჩვენებს ეს კვლევა. რა რესურსიც გვაქვს, იმასაც, ესე ვთქვათ, არაეფექტიანად ვიყენებთ. ეს გარკვეულწილად ცოტა პირდაპირ ესე არ ითქმის, იმიტომ რომ არ აყოლს ადეკვატური რაოდენობის ექთნები. ეს არის ერთი მიზეზი, იმიტომ რომ ეს რესურსი, ადამიანური რესურსი, ანუ ექიმების რესურსი შეიძლება არაეფექტურად იყოს გამოყენებული და შესაბამისად ისინი არ არიან პროდუქტიულები ისე როგორც მათი კოლეგები სხვა ქვეყნებში. ერთი მიზეზი ეს შეიძლება იყოს. მეორე მიზეზი ის არის, რომ ჯიბიდან გადასახადი საქართველოში დღესაც რჩება ერთ-ერთ წამყვან ბარიერად მოსახლეობისთვის, ამიტომ მოთხოვნილება დაბალი არის საქართველოში სხვა ქვეყნებს, ამიტომ არაეფექტურობა თუ დაბალი პროდუქტიულობა ამის მიზეზით შეიძლება, ამის შედეგი შეიძლება იყოს ამ მიზეზის შედეგიც. ასე რომ იქ ძალიან ბევრი კომპონენტია, ესე ჩვენ კი ვთქვით, რომ უბრალოდ გვინდოდა გვეჩვენებია რამდენად განსხვავდება ექიმის პროდუქტიულობა საქართველოში და რამდენად დაბალპროდუქტიული ექიმი შედარებით თქვათ სხვა ქვეყნებთან, მაგრამ ამას გაცილებით უფრო სიღრმისეული კვლევა ჭირდება, უფრო ზუსტ გამომწვევ მიზეზებთან რომ მივიდეთ. დიახ, რა არის იმის მიზეზი, რომ ექთნები არ არიან იმ რაოდენობით საქართველოში, რა რაოდენობითაც ჩვენ ვხედავთ ესე ვთქვათ დანარჩენ მსოფლიოში. ამას ალბათ რამოდენიმე ფაქტორს უნდა შევეხოთ ჩვენი აზრით და შეიძლება არ იყოს ყოვლის მომცველი ფაქტორები. პირველი ის არის რომ დამოუკიდებელ საქართველოს პირველ წლებს თუ გავიხსენებთ, აქ იყო საოცარი ბუმი სამედიცინო სასწავლებლების გაკეთებული, კერძო სამედიცინო სასწავლებლების 60-მდე თუ 66-მდე სკოლა არსებობდა, რომელიც ექიმს აწარმოებდა. მაგრამ არავინ არ მოისურვა ასეთივე ეფექტურობით ექთნების წარმოება. შესაბამისად, ქვეყანაში გვაქვს საექთნო სკოლების ზოგადი დეფიციტი და ეს არის უკვე 10 წლეულების მანძილზე. ეს არ არის, რომ
გუშინ მოხდა ან გუშინ წინ აღმოცენდა ეს პრობლემა. პრობლემა საფუძველი ძირეულად გაცილებით უფრო შორს მიმავალ წარსულში აქვს. მეორე ის არის რომ საზოგადოების დამოკიდებულება. საზოგადოებაში თქვათ უფრო მეტად ფასობდა ექიმი და ის რომ შენ შულს ექიმად გაზდიდი, მე მახსოვს ანეკდოტურად ამასაც ვიტყვი, როდესაც მე ვსწავლობდი სამედიცინო ინსტიტუტში 80%-ზე მეტი იყო მანდილოსანი და გაცილებით ნაკლები იყო მაბავისკეს წარმომადგენელი იმ კოჰორტაში, ვისთანაც ერთად ვსწავლობდი, იმიტომ რომ მაშინ მოდაში იყო რომ შულს თუ დაამთავრებდი სამედიცინოს უფრო კარგად გაათხოვებდი და საზოგადოების დამოკიდებულება იყო. მას შემდეგ რომ შევხედოთ ბოლო 10 წლებს, ერთადერთი მცდელობა იყო, რომ პრესტიჟი მიგვენიჭებია საერთო სამსახურისთვის და გვეთქვა, რომ ეს ისეთივე ღირსეული სამსახური არის და პროფესია, როგორც ნებისმიერი სხვა, როგორც ექიმური მაგალითად. მაგრამ სახელმწიფო პოლიტიკა მუდმივი და პერმანენტული არ ყოფილა მიმართულებით სახელმწიფოს დიდი ენერგია არ დაუხარჯავს, რომ პრესტიჟი ამ პროფესიისთვის აეწია ახალგაზრდებში, საზოგადოებაში, მოსახლეობაში, ეღიარებია მისი აუცილებლობა ჯანდაცვის მომსახურების წარმოებაში. სამწუხაროდ ეს ეს 10 წლების განმავლობაში დაგროვებული მიოპიური ხედვა არის მთავრობებისა, რომლებმაც ადეკვატური ყურადღება თქვა ამ საკითხს არ დაუთმო. კიდევ ერთი რაც არის საინტერესო და რეალურად რაც იკვეთება ამ კვლევიდან არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ აშკარად არის სიჭარბე ექიმების, არის მთლიანად რაღაც გარკვეული სამედიცინო სფეროები, სადაც რეალურად პროფესიონალის პოვნა არის ძალიან რთული. და თქვენ ხას უსვამთ თქვენს კვლევაში განათლების პრობლემას. მე მგონი პრობლემის დასაწყისი ორ ნაწილად შეგვიძლია ეს უხეშად დავყოთ. ერთი არის განათლების ნაწილი, თუ რა პროდუქციას, ანუ რა განათლებას ვაძლევთ და რა რაოდენობის სამუშაო ძალას ვაწარმოებთ განათლების სექტორიდან და აქ მოიზრება როგორც ექიმების, ასევე ექთნების წარმოება. მეორე პრობლემა არის უშუალოდ სამედიცინო თუ ჯანდაცვითი კუთხით, რეალურად როგორ ხდება მე ამ რესურსის გამოყენება ჯანდაცვის სფეროში. აი ამ ორ პრობლემას თუ შევხედავთ, მე უფრო მეტად პირველზე გამომახვილებდი ყურადღებას, იმიტომ რომ პირველი რითი ხასიათდება მე მახსოვს, აი ის 66 ინსტიტუტი რო იყო დღეს ახლა 15 დაწესებულება აწარმოებს ექიმის პროფესიით რესურსს საქართველოსთვის. მაშინ როდესაც ანალოგიური ზომის ქვეყნებში ვიცი რომ არის ერთი ან ორი დაწესებულება, რომელიც ამას აწარმოებს. პირველი კითხვა ალბათ არის გჭირდება კი ამდენი რესურსის წარმოება? ანუ ჭარბად წარმოება და საქმდებიან მე უკვე რეალურად ეს ადამიანები. ამის დაფინანსება. მეორე, როგორც პოპულარული პროფესიები არსებობს, ანუ არის დიდი შემოსავლის მიმღები პროფესიები, ვთქვათ, თუ ხარ ოფტალმოლოგი ან ოფტალმოლოგიურ ქირურგიას თუ აკეთებ, ეს მაღალშემოსავლიანია. რაღაც ქირურგიულ ოპერაციას თუ აკეთებ, ეს მაღალშემოსავლიანია, ვთქვათ, და არის დაბალშემოსავლიანი, მაგალითად, თუ ხარ პათოლოგ-ანატომი, შემოსავალი გარკვეულწილად ნაკლები გექნება. ამიტომ საბაზრო მექანიზმების, წმინდა საბაზრო მექანიზმების სახელმწიფოს ჩარევის გარეშე, რა თქმა უნდა, აყალიბებს იმ мотиваციურ ფაქტორებს, როდესაც ახალგაზრდა ირჩევს უფრო პერსპექტიულ დარგს, რომ განათლება იმ პერსპექტიულ დარგში მიიღოს, ვიდრე იმას, რომელიც ნაკლებად პერსპექტიულია. ნაკლებად პერსპექტიული დარგისთვის სწორედ არის საჭირო სახელმწიფოს ჩამოყალიბებული პოლიტიკა, რომ ხელი შეუწყოს აქაც დასაქმებას, ან გამონახოს ალტერნატიული მექანიზმები, როგორ უზრუნველყოფს ამ დარგის სრულყოფას. მაგალითად, პათოლოგ-ანატომიის რაღაც ნაწილი შეიძლება გაკეთდეს გერმანიაში, ამერიკაში, ინგლისში, მაგრამ აუცილებლად დაგჭირდება რაღაც ნაწილი, რომელიც საქართველოში უნდა გაკეთდეს და ვერასდროს ვერ გაიტან მას საქართველოს საზღვრებს გარეთ. ამას დღევანდელი ტექნოლოგია იძლევა ამის საშუალებას, რომ საზღვრებს გარეთ გაიტანო რაღაც მომსახურება და შენს ქვეყანაში არ აწარმოო. მოკლედ, მარტივად რომ შევაჯამოთ, არის დეფიციტური სპეციალობები და აქ სწორედ სახელმწიფოს ჩამოყალიბებული პოლიტიკა არის აუცილებელი იმისთვის, რომ ეს არ მოხდეს საომრობოდ და არ დავრჩეთ ისე, რომ აღარ ყავდეს იყოს დარგები, სადაც არც ერთ სპეციალისტი აღარ გვეყოლა. მითხარით, კეთდება დღეს რაიმე ხელისუფლების მხრიდან ამ მიმართულებებით. ანუ ეს აქამდე მივიდა, ესე ვთქვათ, ხელისუფლება და ხედავს თუ არა, რომ ესეც არის ფართო პრობლემის ნაწილი. მოდით მე ზოგადად ვიტყვი, რომ საქართველოში შეიქმნა გარკვეულწილად უფრო გრძელვადიანი ხედვა ჯანდაცვის სფეროსთვის, აქ იყო დიდი პროცესი, სადაც ბევრი კონსულტაციები გაიმართა, ბევრი საკითხის ირგვლივ და ზოგადი ხედვა დაიდო და ეს არის 2030 წლამდე. სასურველი იქნებოდა, რომ ეს 2030 წლამდე ხედვა იყოს ზოგად ეროვნული და არა რომელიმე პარტიულ სპეციფიური, რომელიმე პარტიისთვის სპეციფიური. მე მგონია, რომ უფრო არის პირველი, ანუ ზოგად ეროვნულია, რომ ხვალ რომ მოვიდეს ახალი მთავრობა გაიზიარებს იმ ხედვას. ანუ ამ მიმართულებით გადაიდგა ნაბიჯი.
მეორე რაც მინდა თქვა, რომ ეს არის 10 წლეულები დაგროვებული პრობლემები, ეს არ არის ის, რომ თქვა დაგროვდა გუშინ, მაგრამ სამწუხაროდ აქტიური ქმედებები სახელმწიფოს მხრიდან აქ არ მიმდინარეობს და ერთ მარტივ მაგალითს მოვიყვან. ის რომ დღეს დარგობრივი სტატისტიკა და სახელმწიფო სტატისტიკა არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ზუსტად იცოდე, რამდენი ექიმი ყავს, რამდენი ექიმი მუშაობს, არის დასაქმებული, რომ არ იყოს დუბლირებები, რომელსაც ჩვენ აღვნიშნავთ კვლევაში, რომ სტატისტიკა არ იძლევა საშუალებას ზუსტად წარმოთქვა, რამდენი ადამიანი მუშაობს, რამდენი ექთანი იწარმოება, რამდენი ექიმი იწარმოება, ქართველი და არაქართველი, იმიტომ რომ საქართველოში ბევრი არაქართველი ექიმიც იზრდება. აქედან გამომდინარე, ის რომ აი ეს სტატისტიკური აღრიცხვიანობა მოწესრიგებული არ არის, დარგობრივი და სახელმწიფოებრივი სტატისტიკა, როგორც განათლების, ასევე დასაქმების კუთხით, ხო? ეს უკვე მე მგონია რომ დიდი ჩავარდნა არის და დანარჩენი თქვა თუ რა უნდა გაკეთდეს, რა არის ან არ არის და როგორ არის, ალბათ ჯობია და უმჯობესია რომ ამაზე უპასუხონ სახელმწიფოს მესვეურებმა და მთავრობის წარმომადგენლებმა, ვიდრე თქვა ჩვენ ვისაუბროთ მათი სათქმელი, იმიტომ რომ დარწმუნებულია რომ მათ ჩემზე უკეთესად იციან რას აკეთებენ და ჩვენ გაცილებით ნაკლები ცოდნა გვაქვს ამისა, ისინი უკეთესად გაცემენ ამ კუთხეს პასუხს. რეკომენდაციები მაინც გაქვთ შემუშავებული. გაქვთ იმედი რომ ეს რეკომენდაციები იქნება გაზიარებული და რეალურად ეს კვლევა არ დარჩება როგორც ძალიან პროფესიონალურ დონეზე შესრულებული კვლევა, მაგრამ მორიგი კვლევა, რომელსაც გავლენა არ აქვს. მოდით ეს არჩევანი დაუტოვოთ. ხა ჩვენ იმედებს მე თავს დავანებებ, იმიტომ რომ საქართველოს ბაზარზე 25 წელიწადია კვლევით სამუშაოს ეწევა ჩვენი ორგანიზაცია. რა პროცენტი ჩვენი შესრულებული სამუშაოსი ან რეკომენდაციების გათვალისწინებული და რა არა, მე ამაზე არ დავიწყებ საუბარს, მაგრამ არჩევანი თუ რას გაითვალისწინებენ და რას არ გაითვალისწინებენ, დაუტოვოთ სახელმწიფოს მესვეურებს, მე უბრალოდ ერთი თხოვნა მექნება და შევევედრებოდი მათ და ვეტყოდი რომ ამ საკითხებს მივხედოთ და ნუ დაუტოვებთ ამას შემდეგ მთავრობას ან შემდეგ საარჩევნო ციკლს, რომ ეს საკითხები გადაწყვეტონ. ელემენტარულის გაკეთება დღესვე შეიძლება. ეს შეიძლება იყოს სტატისტიკის მოწესრიგება, აღრიცხვიანობის მოწესრიგება, სახელმწიფო რეესტრების წარმოება, ვთქვათ, იმ ლიცენზირებული ექიმებისა, რომელიც ყავს, ოღონდ ისეთი რეესტრებისა, რომელიც გაძლევს აი იმ ინფორმაციას, რომელიც შენ სამინისტროში ხარ, ვთქვათ, დაწესებულებაში ხარ, თუ სადღაც ხარ, გეხმარება გადაწყვეტილების მიღებაში და არა იმისთვის, რომ გროვდება სტატისტიკა, მხოლოდ სტატისტიკის გულისთვის და აღარავის არ აინტერესებს მე ამ სტატისტიკური ინფორმაციის გამოყენება. ამის მოწესრიგება ძალიან მარტივად შეიძლება, ძალიან მოკლევად დაიშვა. დანარჩენ კიდევ ბევრი რაღაც გაკეთება შეიძლება, ფაქტი ის არის, რომ ეს უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ არ შეიძლება ამდენი ჭარბწარმოება იყოს, ვთქვათ, ექიმების დასაქმების პრობლემა გვაქვს ქვეყანაში და უზარმაზარი სივრცეა, სადაც დაახლოებით 12000-მდე 13000-მდე ექთანი შეგვიძლია დავასაქმოთ და ამას არ ვიყენებთ, ვხარჯავთ, ვთქვათ, უზარმაზარ ფულს, როგორც ერი და როგორც სახელმწიფო ექიმების განათლებაში, რომელსაც მინიმუმ 6 წელი ჭირდება და წესიერ ექიმს ალბათ გაცილებით უფრო მეტი, მაშინ როდესაც სიტყვაზე ზუსტად ის კადრი შეგვიძლია ჩავანაცვლოთ საერთო განათლებით, სადაც შეიძლება 3 წლიანი განათლებით და უფრო სწრაფად დაასაქმო ახალგაზრდა ადამიანი და უფრო სწრაფად მიცემა შესაძლებლობა, რომ გამოიმუშაოს ხელფასი და წვლილი შეიტანოს ქვეყნის ეკონომიკურს. მადლობა, ბატონო გიორგი, სტუმრობისთვის. ვნახოთ, რამდენად გაითვალისწინებენ თქვენს ვედრებას. ჩვენ კიდევ შევიკრიბოთ და ესე ვთქვათ, კიდევ ერთხელ ეთერში მათ შორის გავაანალიზოთ, რამდენად გამოიღო რაიმე ტიპის შედეგი, თუნდაც მარტივი სტატისტიკის წარმოების კუთხით ამ კვლევამ. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ეს იყო გიორგი გოცაძე, საერთაშორისო ფონდ კურაციოს პრეზიდენტი. დიდი მადლობა მას სტუმრობისთვის. ჩვენი ცხადია, აქტიურად ვადევნებთ თვალს ჯანდაცვის სფეროს ბარომეტრის ტალღებს, რომელიც კურაციოს ვებგვერდზე ყოველ 6 თვეში ერთხელ ქვეყნდება. სარეკლამო ჭრამდე კიდევ ერთი თემა უნდა მოვასწროთ, რომელიც მომავალი კვირიდან სავარაუდოდ აქტუალური გახდება და მედიის ყურადღების ცენტრში მოექცევა. საქმე ეხება საპარლამენტო ფრაქცია პატრიოტთა ალიანსის მიერ ინიცირებულ კანონპროექტთა პაკეტს, რომლის ფარგლებში ჩემოდის ახალი ცნება ბოლო საცხობისი. რა კეთდება და ვისთვის? თელარა გელანტია მოგვიყვება მეტ დეტალს. თელარა, გამარჯობა და გისმენთ. ელენე, როგორც საკანონმდებლო ინიციატივაშია განმარტებული ბოლო საცხოვრისი, ესაა უძრავი ნივთი, რომელიც წარმოადგენს მოვალისა და მისი ოჯახის წევრზე საჯარო რეესტრში რეგისტრირებულ ერთადერთ უძრავ ნივთს. და იმ შემთხვევაში, თუ მაგალითად ფიზიკურ პირს ერთადერთი სახლი აქვს ბანკში ჩადებული ან კერძო მევახშესთან იპოთეკის ხელშეკრულება აქვს გაფორმებული და თანხას ვერ დაფარავს, ბანკი ან მევახშე ამ ქონებას ვერ გაუყიდის მას 3 წლის განმავლობაში. კანონპროექტი გასული წლის ბოლოს განეხილეს ჯანდაცვის და სოციალურ საკითხთა კომიტეტზე და მაშინ კომიტეტმა პატრიოტთა ალიანსის საკანონმდებლო წინადადებები არ გაიზიარა. მაგრამ კომიტეტის თავმჯდომარე
თავმჯდომარე ეკაკი ზოიძე გამოვიდა ინიციატივით, რომ საკანონმდებლო წინადადების ინიციატორებთან და სხვა კომიტეტების წარმომადგენლებთან ერთად შექმნილიყო სამუშაო ჯგუფი, რომელიც აღნიშნულ საკითხზე იმუშავებდა და კანონპროექტს მეტად დახვეწდა. როგორც ანალიტიკისთვის გახდა ცნობილი, სამუშაო ჯგუფი უკვე შეიქმნა და პირველი სამუშაო შეხვედრა შემდეგი კვირის დასაწყისში სავარაუდოდ 14 მარტს გაიმართება. თელარა, ვინ შედის ამ სამუშაო ჯგუფში, თუ არის ეს უკვე ცნობილი? დიახ, როგორც ფრაქცია პატრიოტთა ალიანსის თავმჯდომარემ გიორგი ლომიამ გითხრა, სამუშაო ჯგუფში შედიან როგორც შესაბამისი საპარლამენტო კომიტეტების წარმომადგენლები, ასევე ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროებსაც ეყოლებათ თავისი წარმომადგენლები, ბანკების ასოციაციაც იქნება წარმოდგენილი და ასევე ბიზნეს ომბუდსმენის აპარატიც, რომელიც ამ თემაზე, ამ კანონთა პაკეტზე სავარაუდოდ თავის დასკვნასაც დადებს, რომელიც საჯარო იქნება. თელარა, შეჩვეული ხარ ჩემ შეწყვეტინებებს, ვიდრე გააგრძელებ აქვე მაყურებელს შევახსენოთ, რომ 2015 წლის ბოლოს პარლამენტის მიერ დაკანონდა და ეგრეთ წოდებული საპოლიციო გამოსახლების წესი გაუქმდა. ამაზე მუდმივად ვსაუბრობთ ამ ეთერში. ასევე აღსრულების ეროვნულ ბიუროზე რეალიზებული ქონებიდან თუ ყოფილი მესაკუთრე არ გამოდის, მხოლოდ სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე აქვს უფლება აღმასრულებელს უკანონო მფლობელი გამოიყვანოს. სასამართლო პროცესები კი ხშირად წლებით ჭიანურდება და შესაბამისად მესაკუთრის უფლებებიც ირღვევა. ასეთია რეალობა, რომელიც დღეს გვაქვს საქართველოში, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ პატრიოტთა ალიანსის მიერ ინიცირებული კანონპროექტი მიიღო პარლამენტმა, შესაძლოა სასამართლო სულაც არ გაჭიანურდეს, ანუ სასამართლო პროცესები, მაგრამ თუ აღმასრულებელი დაადგენს, რომ უძრავი ქონება, სახლი, ბინა ფიზიკური პირის ერთადერთი საცხოვრისია და მისი ოჯახის წევრების, ასეთი ქონების რეალიზაცია, ასევე უძრავი ქონებიდან არამართლზომიერი მფლობელის გამოყვანა ბანკს ან მევახშეს მინიმუმ 3 წელი არ შეეძლება. თუ აღმასრულებლის მიერ დადგინდება, რომ საცხოვრებელი სახლი წარმოადგენს მოვალის და მისი ოჯახის წევრების ბოლო საცხოვრებელ სახლს, აღმასრულებელი ვალდებულია შეაჩეროს სააღსრულებო საქმის წარმოება 3 წლის ვადით. სააღსრულებო საქმის წარმოების შეჩერების პერიოდში მოვალე კრედიტორის სასარგებლოდ ყოველთვიურად იხდის ვალდებულების საქართველოს ეროვნული ბანკის ოფიციალურ ვებგვერდზე ყოველთვიურად გამოქვეყნებული კომერციული ბანკების მიერ გაცემული უძრავი ქონებით უზრუნველყოფილი სესხების საბაზრო საპროცენტო განაკვეთების წინა კალენდარული წლის საშუალო არითმეტიკულის 1/12-ს, რომელიც ძალაშია ყოველი წლის 1 მარტიდან. 1 წლის განმავლობაში 6 თვის სარგებლის გადაუხდელობის შემთხვევაში აღმასრულებელი კრედიტორის განცხადების საფუძველზე განაახლებს იძულებითი აღსრულების საქმის წარმოებას და სააღსრულებო წარმოებათა შესახებ საქართველოს კანონის მოთხოვნების შესაბამისად სარეალიზაციოდ მიაქცევს მოვალის ბოლო საცხოვრის. როგორც კანონპროექტში წერია, თუ 3 წლის შემდეგაც არ დაფარავს მოვალე თანხას, მხოლოდ ამ დროის გასვლის შემდეგ ექნება აღმასრულებელს უფლება, რომ გაასხვისოს უძრავი ქონება. ასევე იმ შემთხვევაში, თუ ფიზიკური პირის ბოლო საცხოვრისი უკვე რეალიზებულია, მაგრამ ის იძულებით არაა იქიდან გამოყვანილი ამ კანონის ამოქმედებიდან 3 წლის განმავლობაში მას შეუძლია გამოისყიდოს გასხვისებული ქონება იმ თანხის ოდენობით, რამდენადაც გაიყიდა უძრავი ქონება იძულებით აუქციონზე. თუ ამ ვადაშიც არ გამოისყიდეს, მაშინ მესაკუთრეს შეუძლია ეს ქონება გამოითხოვოს უკვე სასამართლოს გზით, თუ ყოფილი მფლობელი საკუთარი ნებით არ დატოვებს უძრავ ქონებას. და სასამართლოში კიდევ თვეები ან შეიძლება წლები ელოდეს გადაწყვეტილებას არსებული პრაქტიკის გათვალისწინებით გამოდის, რომ ისევ საკუთრების უფლებების შელახვის რისკებამდე მივდივართ. თუ კანონიერი მესაკუთრის მხრიდან შევხედავთ, რა თქმა უნდა, ასე გამოდის, არის კიდევ ერთი საინტერესო მხარე, უბრალოდ რისკები, რაც შეიძლება ამ კანონის ამ ფორმით მიღებამ გამოიწვიოს და რაზეც ჯერჯერობით ღიად არა, მაგრამ პირად საუბრებში საბანკო სექტორით საუბრობს. ანუ თუ კანონით განისაზღვრება, რომ ფიზიკური პირის ბოლო საცხოვრისის სახლის რეალიზაციის უფლება მაგალითად ბანკს 3 წლის განმავლობაში არ შეეძლება, ლოგიკურად ამან შეიძლება გაართულოს უძრავი ქონების იპოთეკაში ჩადება, რადგან ბანკისთვის ეს რისკიანი აქტივი ხდება, ან ჩაიდებს ქონებას, მაგრამ შედარებით იაფად. ასევე შეიძლება გახშირდეს უძრავი ქონებების ნათესავებზე გადაფორმებაც და არა ოჯახის წევრებზეც და ასე შემდეგ, მაგრამ მსგავს რისკებზე კანონპროექტში საუბარი არაა. მათ ავტორებს მიაჩნიათ, რომ მხოლოდ ამ ფორმით დადგენილი რეგულირებების შემთხვევაშია შესაძლებელი კრედიტორსა და მოვალის შორის არსებული ურთიერთობების დაბალანსება და მოქალაქეების დაცვა უსახლკაროდ დარჩენისგან.
კანონ პროექტი ხელშეუწყობს იმ პირთა ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებას, რომლისთვისაც იპოთეკით დატვირთული ქონება წარმოადგენს ბოლო საცხოვრისს. ამასთანავე კანონ პროექტის მოქმედებაზე გავლენას მოახდენს კრედიტორების ფინანსურ მდგომარეობაზე. რამდენადაც კანონ პროექტის შესაბამისად საახსრულებო წარმოება შეჩერდება მინიმუმ 6 თვით და მაქსიმუმ 3 წლით. შეჩერების პერიოდში კრედიტორი მიიღებს კანონ პროექტით განსაზღვრულ შემოსავლებს. პატრიოტთა ალიანსის მიერ მომზადებული კანონის პროექტის განმარტებით ბარათში წერია ისიც, რომ კრედიტორების ინტერესზე მორგებული კანონმდებლობა კრედიტორებს შესაძლებლობას აძლევს მოვალეს კაბალურ ხელშეკრულებაზე მოაწერინოს ხელი ალტერნატივის არარსებობის გამო. ნახოთ, რა შენიშვნები ექნება სპეციალურ სამუშაო ჯგუფს, რომელიც, როგორც უკვე აღვნიშნეთ, შემდეგი კვირიდან დაიწყებს მუშაობას და ნახოთ, როგორ დახვეწენ ისინი ამ კანონ პროექტს. პატრიოტთა ალიანსის თავმჯდომარეს გიორგი ლომიას იმედი აქვს, რომ სამუშაო ჯგუფი კონსენსუსამდე დაახლოებით 2 თვეში მივა და კანონთა პაკეტის განხილვა ისევ საპარლამენტო კომიტეტებზე განახლდება. მელენე. დიდი მადლობა თელარა. თელარა გელანტიამ გაგვაცნო პატრიოტთა ალიანსის საკანონმდებლო ინიციატივა ბოლო საცხოვრისი, რომელიც მომავალი კვირიდან აქტიური განხილვის თემა იქნება. როგორც ყოველთვის ერთი ნაბიჯით წინ ვართ. ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის დროა. რეკლამის შემდეგ უკვე მთავარ ბანკირთან ბატონ ყობა გვენეტაძესთან ერთად დავბრუნდებით. დაგველოდეთ. გადაცემის სპონსორია ფრეგო. გონივრული გადაწყვეტილება თქვენი ავტომობილისთვის. გადაცემის სპონსორია როსალი. როსალი. ნატურალური ბელგიური შოკოლადი. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გალფ კლუბის წევრებისთვის გრანდიოზული 10 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება დაიწყო. ფასდაკლება მოქმედებს GeForce Super-ზე, GeForce Premium-ზე და GeForce Euro-Diesel-ზე, ხოლო სხვა ნებისმიერ პროდუქტზე კი 6 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება ვრცელდება. თუ ჯერ არ ხართ გალფ კლუბის წევრი, ბარათის ასაღებად ესტუმრეთ Gulf Store-ის ნებისმიერ მაღაზიას ან შეუკვეთეთ ონლაინ. გალფ კლუბი. ისარგებლეთ ფასდაკლებით და დააგროვეთ ქულები. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ Mandarin Garden ბათუმი ზღვიდან 800 მეტრში ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო, მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმარტება. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908. მისამართი ბათუმი გამსახურდიას 28-20. სოკარნანო მეტი სიმძლავრე. გაიმართივე მგზავრობა. შეიძინე მოტოლის პრემიუმ კლასის ფრანგული მაღალტექნოლოგიური ძრავის ზეთებით ეგეტაში და საჩუქრად მიიღე ჰაერის, ძრავის, სალონის და საწვავის ფილტრების შეცვლის სერვისი. დაგვირეკე 226 44 44. ლუკოილი. უმსხვილესი მსოფლიო ბრენდი. მხოლოდ უმაღლესი ხარისხის ევროპული საწვავი. ლუკოილი. სისწრაფის ფორმულა. გამარჯობა. თიკა. დროს ფულის დასაზოგად ხარისხის დათმობა მიწევდა. მაგრამ შეიძლება ძალიან ფიქრობს, რომ დაზოგვა ხარისხიანი სარისხის საშუალებებითაც შესაძლებელია. იმიტომ რომ არიელს ვიყენებ. ის მაღალი ხარისხისაც არის და მომგებიანიც. არიელი დაუჯერებლად აშორებს ლაქებს ცივ წყალშიც კი. გარდა ამისა, ძილის რეცხვა ელექტროენერგიის დაზოგვაშიც დაგეხმარებათ. ხარისხი მომგებიანია არიელთან ერთად. ემოცია, რომელიც პირველივე წუთიდან გეუფლება. ადგილი, რომელიც განსაკუთრებით ხიბლავს. ბათუმში, ქალაქის პრესტიჟულ უბანში, გმირთა ხეივანში, მოცეკვავე შადრევნებთან
გამორჩეული არქიტექტურით, მრავალფუნქციური კომპლექსი, ახალი ტალღა შენდება. აპარტამენტები რეკრეაციულ ზოლში, პარკინგით, სათამაშო მოედნებით და აუზით. აქვეა სასტუმრო, კაზინო, ჰიპერმარკეტი, გასართობი და გამაჯანსაღებელი ცენტრები. შეარჩიე შენი აპარტამენტი და იცხოვრე ახლებურად. დღეს მე მაიას წვევი. შეხედეთ, როგორ გულმოდგინედ ამზადებს ოჯახურ სადილს. საძილი დასრულდა და ჭურჭლის რეცხვა იწყება. სულ ცოტა ფეირი აშორებს ცხიმს. დიდხანს ყოფნის და რეცხავს მეც და უფრო მეც და მეც. ფეირი ისეთი ეკონომიურია, თითქოს არა და არ მთავრდება. შენ მას სულ სხვანაირად შეხედავ. უცებ იმაზე მეტი საერთო აღმოგაჩნდებათ, ვიდრე გეგონა. ერთად სულ უფრო მეტ დროს გაატარებთ. მისი იმედი ყოველთვის გექნება. შეიძლება შენ საუკეთესო მეგობრადაც კი იქცეს. ერთად ახალ ჰორიზონტებს დაიპყრობთ. შენი მანქანის როლი შენ ცხოვრებაში გაიზრდება. როცა გაიგებ, რომ სვის კაპიტალში მანქანის უზრუნველყოფით 100,000 ლარამდე სესხის 45 წუთში მიღება შეგიძლია ყოველგვარი ფარული ხარჯის გარეშე. ესტუმრე სვის კაპიტალის ვებგვერდს ან დარეკე 2300. გადაცემის სპონსორია ფრეგო. გონივრული გადაწყვეტილება თქვენი ავტომობილისთვის. გადაცემის სპონსორია როზალი. როზალი. ნატურალური ბელგიური შოკოლადი. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. კონკურენტ ანალიტიკას მე ელენე კვანჭილაშვილი ვარ. მარტი ეროვნული ბანკის პრეზიდენტისთვის მნიშვნელოვანი თვე. 2 წელი შესრულდა მას შემდეგ, რაც 2 მარტს საქართველოს პარლამენტმა ეროვნული ბანკის საბჭოს წევრად საქართველოს პრეზიდენტის მიერ წარდგენილი კანდიდატი კობა გვენეტაძე ერთხმად დაამტკიცა. შარშან ივლისში ეროვნული ბანკის ბევრი მიმართულებით გააქტიურების შესახებ Forbes Banker-იც წერდა. კომერციული ბანკების ლიცენზირების პირობები, ჰოლდინგების მიერ არაპროფილური აქტივების რეგულირება, გამჭვირვალობის ახალი სტანდარტების დამკვიდრება, მინიმალური საწესდებო კაპიტალის გაზრდა და ასე შემდეგ მართლაც ეს მხოლოდ მცირე ჩამონათვალია იმ მიდგომებიდან, რასაც ეროვნული ბანკი ან უკვე ახორციელებს, ან საერთო თამაშის წესად დამკვიდრებისთვის მუშაობას განაგრძობს. საინტერესო როგორ აფასებს კობა გვენეტაძე ამ 2 წელს თავისი მიღწევებით და გამოწვევებით, ამ კითხვას პირდაპირ მას დაუსვამთ, რადგან სწორედ კობა გვენეტაძეა ჩვენი შემდეგი სტუმარი. მოგესალმებით, ბატონო კობა, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. პასუხი გამეცით კითხვაზე, როგორ აფასებთ ამ განვლილ 2 წელს, რას უთulis საკუთარ თავს და გუნდს მთავარი მიღწევად და რა იყო მთავარი გამოწვევები ამ პერიოდში? მოგესალმებით ელენე, მივესალმებით თქვენს მაყურებლებს. თუ გადავხედავ 2 წელს, ნამდვილად შეიძლება ვთქვა, რომ გამოწვევებით სავსე წელი იყო, საკმაოდ დატვირთული შეიძლება ითქვას. როდესაც გადავხედე ჩემ ძველ ჩანაწერებს, გამოსვლებს, მაშინ როდესაც პარლამენტში ხდებოდა განხილვა ჩემი კანდიდატურის ეროვნული ბანკის საბჭოს წევრის თანამდებობაზე, იქ 3 საკითხი დავასახელე, რომელიც ვფიქრობდი მაშინდელი გადმოსახედიდან იყო ძალიან მნიშვნელოვანი და რომელზეც განსაკუთრებით შევაჩერებდი ყურადღებას. ანუ ის 3 პრიორიტეტი, რომელიც მაშინ მქონდა, ეს იყო დოლარიზაციის მაღალი დონე ქართულ ეკონომიკაში და ფინანსურ სექტორში, ეს იყო აუცილებლობა იმის, რომ კომუნიკაცია გაზრდილიყო, რადგანაც კომუნიკაციას დღესდღეობით ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება მონეტარულ პოლიტიკაში და მესამე ეს იყო მომხმარებელთა უფლებების დაცვა და ფინანსური განათლება, რომელზეც ვფიქრობდი, რომ საკმაოდ არ გამოიყურებოდა კარგად ქვეყანა. და სანამ ამ 3 საკითხზე დაველაბა, მოგახსენებთ კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ალბათ მაშინდელი გადმოსახედიდან
უფრო მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ვიდრე თავიდან მეგონა ეს არის არასაბანკო ფინანსური სექტორის რეგულირება რომელშიც უფრო მეტის გაკეთება გახდა საჭირო ვიდრე ეს პირველი გადმოსახედიდან ჩანდა. მოდით ახლა მოკლედ მოგახსენებთ ძალიან ამასთან დაკავშირებით რაც შეეხება დოლარიზაციას ზოგადად დედოლარიზაცია ანუ ჩვენ როგორც ვუწოდებთ ლარიზაცია კომპლექსური პროცესია და გრძელვადიანი პროცესია მაგრამ თუ არ დავიწყეთ არც მიმართული ავერც წავალთ იქითკენ რაც გვინდა ხო ჩვენ გვინდა რომ შევამციროთ მოწყვლადობის ის კერა რომელიც მაღალი დოლარიზაციიდან მოდის ზოგადად ქართულ ეკონომიკაში და ფინანსურ სექტორში და გარკვეული ღონისძიებები იქნა დასახული და მინდა აღნიშნო რომ მაქსიმალურად ვეცადეთ როდესაც ეს ღონისძიებები იქნა დასახული მთავრობასთან ერთად აღმასრულებელ ხელისუფლებასთან ერთად რომ ეს ყოფილიყო რაც შეიძლებოდა ასე ვთქვათ მეგობრული ბიზნესთან ბანკებთან ფინანსურ სექტორთან და ასე შემდეგ თუ შევხედავთ მაჩვენებლებს ვნახავთ რომ 2017 წელთან შედარებით დეპოზიტების დოლარიზაცია არის შემცირებული 7%-ით, სესხების დოლარიზაცია არის შემცირებული 9%-ით, ხოლო რაც შეეხება ყველაზე წვავე თემას, ეს არის ფიზიკური პირების სესხები, ეს არის აქ დოლარიზაცია შემცირებული არის დაახლოებით 14%-ული პუნქტით და დღესდღეობით არის დაახლოებით 44%. ანუ იმ ხალხის რაოდენობა, რომელსაც სირთულეები შეექმნათ, ვთქვათ, ლარის კურსის გაუფასურებასთან დაკავშირებით, ეხლა აი ამდენი პროცენტით, ანუ 14%-ით უფრო დაბალია, რაც ფიქრობ მნიშვნელოვანია. მაგრამ ეს არ არის მარტო ეს ინდიკატორები. აქ არის აგრეთვე ლარში ფასდადება, რომელიც ასევე შემოიღება. ფიქრობ მნიშვნელოვანია, რადგანაც ძალიან ბევრი ხარჯები საქართველოში სწორედ ლარებში გაიწევა და ის რომ ხალხის თვალი უკვე ეჩვევა იმას, რომ ლარში არის მოცემული ფასები მანქანებზე და აგრეთვე უძრავქონებაზე და ფიქრობ ესეც მნიშვნელოვანია. ამავე დროს ხელმისაწვდომობა ლარის რესურსების არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს იყო ერთი მიმართულება. მეორე მიმართულება, რაც შეეხება კომუნიკაცია, მოგეხსენებათ, რომ ეროვნულ ბანკი იყენებს ინფლაციის ტარგეტირებას, ფიქრობ საკმაოდ წარმატებით და აი ამ ინფლაციის ტარგეტირების შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი არის კომუნიკაცია. აუცილებელია რომ ავხსნათ რას ვაკეთებთ თქვენ ამბობთ კომუნიკაციას საზოგადოებასთან რა თქმა უნდა აქ იგულისხმება როგორც ექსპერტები ასევე თუნდაც არაექსპერტები რომ ვისაც აქვს ინტერესი რომ გაიგოს ეს თუმცა მოგეხსენებათ რომ საქართველოში არის ისეთი მიმართულება რომ ბევრს აქვს ძალიან აზრის გამოთქმის უფლება მაგრამ ეს არ არის პრობლემა მთავარია რომ ჩვენ შევძლოთ რომ ამის ახსნა გავაკეთოთ და სხვა შორის ძალიან კარგი მაგალითი აღმოჩნდა ამისათვის 2017 წელი თქვენ მოგეხსენებათ რომ ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებელი იყო 4 წელი და წელიწადი დავამთავრეთ 6.7%-ით ანუ იყო გადახვევა მიზნობრივი მაჩვენებლისგან, მაგრამ ინფლაციის ტარგეტირება სწორედაც ის მეთოდია, რომელიც თუ ერთჯერადი ფაქტორებით არის გამოწვეული ინფლაცია, ის უშვებს ამას, რადგანაც სხვა შემთხვევაში ის აუცილებლად დააზარალებს ეკონომიკას, ის აუცილებლად დააზარალებს სამუშაო ადგილების რაოდენობას. ანუ შესაძლებელია, რომ ინფლაცია ამ შემთხვევაში დავიდეს მიზნობრივ მაჩვენებლამდე, მაგრამ ხალხი დაკარგავს სამუშაო ადგილებს. ეს ეკონომიკაზე აისახება, ხო? ეს არის ზუსტად ამისთვის. თუ ერთჯერადი რა თქმა უნდა და როგორც თავიდანვე ვაცხადებდით, ეს იყო ერთჯერადი ფაქტორებით გამოწვეული და რომ მათი გასვლის შემდეგ ინფლაცია წავიდოდა ისევ მიზნობრივი მაჩვენებლისკენ და ზუსტად ასე მოხდა იანვარში 2018 წლის და კიდევ უფრო მეტი თებერვალში, როდესაც უკვე წყურმა ინფლაციამ მიზნობრივ მაჩვენებელზე ქვემოთ ჩამოინაცვლა, უკვე 2.7%-ია და არ მოვიწყდება სხვადასხვა ექსპერტების კომენტარებთან დაკავშირებით, რომ უკვე ორნიშნა ინფლაცია გვექნება ცოტა ხანში და ასე შემდეგ. აქ ისევ და ისევ ყოველთვის ხსნიდით რატომ რისთვის რა არის ინფლაციის ტარგეტირება რა არის მიზნობრივი რომ ინფლაცია ზოგჯერ იქნება მის ზემოთ ზოგჯერ იქნება მის ქვემოთ რა შედეგი შეიძლება მოყვეს თქვათ მონეტარული პოლიტიკის ძალიან გამკაცრებას ამ შემთხვევაში ხო
ასე რომ ეს გაზრდილი კომუნიკაცია და მოგეხსენებათ რომ მონეტარული პოლიტიკის კომიტეტი 8-ჯერ ტარდება წელიწადში და ჩვენ 4-ჯერ უკვე ბრიფინგს მართავთ, სადაც შეუზღუდავად ვიღებთ შეკითხვებს. ამავე დროს რეგიონებში გავდივართ უკვე და იქ უხსნით ბიზნესებს თუ რას ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ, თუ როგორ დაამყარონ ჩვენთან კომუნიკაცია, ხო? გარდა ამისა, გაზრდილი რაოდენობით ინტერვიუები და მასალები, რომელიც ეროვნული ბანკის ვებგვერდზე არის დადებული და რომელსაც მენეჯმენტი ეროვნული ბანკის საკმაოდ უხვად შეიძლება ითქვას, რომ გავსეს ეს, მაგრამ ეს კიდე იყო დასაწყისი. ახლა რაც უკვე 2018 წლიდან დავიწყეთ, ეს არის უკვე ფინანსური სტაბილურობის კომიტეტის და ფინანსური სტაბილურობის მიმართულების კომუნიკაცია, ესეც ეტაპობრივად გავაკეთეთ, რადგანაც გვინდოდა გვენახა თუ როგორ იმუშავებდა ამ შემთხვევაში მონეტარული პოლიტიკა, მონეტარული პოლიტიკის კომუნიკაციის გარდა, ეხლა უკვე დავიწყეთ ფინანსური სტაბილურობა, ორი კვირის წინ მქონდა პირველი შეხვედრა, რადგანაც ესეც ძალიან მნიშვნელოვანი მხარეა. და რა შევა ამ ანგარიშში? ამ ანგარიშში შევა ზოგადად იმ რისკების მიმოხილვა, რომელიც ფინანსურ სექტორში არის. ფინანსური სექტორი არ არის მხოლოდ საბანკო სექტორი. ფინანსური სექტორი არის სექტორი, რომელიც განიცდის ზემოქმედებას სხვა წყაროები და როგორც არის მაგალითად ეკონომიკური პრობლემები, ან კიდე პირიქით პოზიტიური განვითარებები რეგიონში, ჩვენ სამეზობლო ქვეყნებში, გლობალურ ეკონომიკაში, ან კიდე თუნდაც თქვათ სხვადასხვა მიმდინარეობების სხვადასხვა გავლენები, რომელიც ქვეყნის შიგნით შეიძლება მოხდეს. და ისევ და ისევ ეს არ არის ეკონომიკური ანალიზიც იქნება ეროვნული ბანკის. აბსოლუტურად ეს არის შეჯამება, ეს არის შეერთება მაკროეკონომიკისა და ფინანსური განვითარებების. აი და ზუსტად თუ ნახავთ და ალბათ ნანახიც გაქვთ ეს პირველი მიმოხილვა რაც გავაკეთეთ, ზუსტად ამაზე არის აქცენტი, რომ რა გვაქვს, მაგრამ კიდევ ერთი რამე რაც არის მნიშვნელოვანი ელენე არის ის, რომ ზოგადად არაფერს არ მოგცემს მხოლოდ ის თუ მარტო მიმოვიხილეთ რა მოხდა, ხო? თქვათ სესხები გაიზარდა ამ და ამ პროცენტით, დეპოზიტები გაიზარდა ამ პროცენტით. ეს არ არის მთავარი. ეს აუცილებელია რომ გავაკეთოთ იმის იდენტიფიცირება თუ სად არის რისკები მომავალში საიდან შეიძლება იყოს რისკები მაგალითად პირდაპირ რომ გითხრათ ხომ მაგალითად დღესდღეობით იქვე არის ეს ინფორმაცია რომ შესაძლებელია რომ მომავალში უცხოურ რესურსებზე საპროცენტო განაკვეთის გაზრდა მოხდეს გლობალურად ხო თქვათ ანუ ლიბორის გაზრდა მოხდეს თქვათ რას ნიშნავს ეს ჩვენი ეკონომიკისათვის რას ნიშნავს ეს ჩვენი ეკონომიკური აგენტებისთვის და ასე შემდეგ ანუ ეს არის რაც შეეხება კომუნიკაციასთან დაკავშირებით. და მესამე საკითხი რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია, სადაც ფიქრობ ყველა მნიშვნელოვანია. არა, ყველა მნიშვნელოვანია ამაში გეთანხმებით, მაგრამ აქ მეტი სიახლეა და მეტი განმარტება. შეიძლება ითქვას, რომ ალბათ უფრო ყამერი მიწა იყო, შეიძლება ითქვას, რადგანაც მომხმარებელთა უფლებების დაცვა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ფინანსური განათლების ამაღლება. აქ კიდევ აქ შევისწავლეთ ის თუ რა სიტუაცია გვაქვს, რადგანაც გამოკითხვაც იყო გაკეთდა ზოგადად ფინანსური განათლების და ნახეთ გავანალიზეთ ის საყვედურები, რომელიც შემოსული იყო მომხმარებლებისგან, ჩვენთან და მოგეხსენებათ ცხელი ხაზი არის, ჩვენთან და ყველას მოუწოდეთ რომ დაგვირეკონ ხოლმე იმ შემთხვევაში თუ რაიმე ფინანსურ საკითხთან დაკავშირებით ხელშეკრულებასთან დაკავშირებით პრობლემები აქვს და შემდეგ გავანალიზეთ ის თუ სხვა ქვეყნებმა რა გააკეთეს, ხო? თალიანად ასე ვთქვათ, გადმოწერა რაც სხვაგან არის, არ ხერხდება და არ არის შესაძლებელი, იმიტომ რომ სხვა ქვეყანა სხვადასხვა განვითარების სხვადასხვა ეტაპზეა. აქედან გამომდინარე გავითვალისწინეთ აი ეს გარემო, შიდა გარემო და ძალიან დიდი ცვლილებები გავაკეთეთ მომხმარებელთა უფლებების წესში და ეს გავრცელდა არა მხოლოდ ბანკებზე, რომელიც ადრე იყო ეს შაშაშება ძალში, არამედ უკვე ეროვნული ბანკის რეგულირებად სხვა სფეროებზე, ეს არის საკრედიტო კავშირები, ეს არის მიკროსაფინანსო ორგანიზაციები და ასე შემდეგ. აი აქ არის რამდენიმე საკითხი, რომელიც ასე ვთქვათ, გავლაც მინდა თქვენთან ერთად. პირველი, პასუხისმგებლიანი დაკრედიტების ჩარჩო. რა იგულისხმება და რა შედეგს ელოდებით? პასუხისმგებლიანი დაკრედიტების ჩარჩოს ელენე, ეს არის ის, რაც გავაჟღერეთ პირველად ფინანსური სტაბილურობის კომიტეტის გაშუქების დროს და უფრო ხშირად გაიგებთ ამას. ძალიან მარტივად რომ ახსნათ, ეს არის ის, რომ როდესაც ხდება კლიენტის დაკრედიტება, ანუ სესხის გაცემა, უნდა იყოს გათვალისწინებული და შესწავლილი ამ კლიენტის უნარი, რომ მოემსახუროს სესხს. ანუ სესხმა არ უნდა დააზიანოს
სესხებლის უნარი რომ გადაიხადოს და ზოგადად მისი ფინანსური სიტუაცია. მაგრამ რეალურად ეს ხომ მასაც აზარალებს, ვინც ამ სესხს გასცემს. აქამდე არ ხდებოდა ამის გათვალისწინება და თუ არა, აქ არ არის ასე მარტივად ელენე, რა თქმა უნდა, ანალიზი ყოველთვის მიმდინარეობდა, მაგრამ არის გარკვეული სეგმენტი და აი ზუსტად აი ფინანსური სტაბილურობის კომიტეტის პირველი სხდომის პრეს-რელიზი, რომელიც გამოქვეყნეს, იქ ლაპარაკობ ზუსტად შინამოსახლეობის დაკრედიტების ზრდასა და ჭარბვალიანობაზე. ხო? ანუ გამოიკვეთა გარკვეული ფენა სესხებლებისა, რომელთაც უჭირთ სესხების გადახდა, ხო? რომ შევხედოთ ეხლა ამას დიდ მასშტაბში, ხო? თქვათ საკრედიტო პორტფელში ეს არ ქმნის პრობლემებს, პრინციპში ფინანსური სტაბილურობის თვალსაზრისით, რადგანაც თავად თანხები არ არის შეიძლება, ანუ სესხელების რაოდენობა შედარებით დიდია, მაგრამ თავად თანხები არ არის დიდი, მაგრამ ამას აუცილებლად უნდა უფრო მეტი ყურადღების მიქცევა, ჩვენ ასე დავინახეთ და ჩვენ ამის გაკეთებას ვაპირებთ საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკასთან, პრაქტიკის პრინციპების გათვალისწინებით და ევროდირექტივების პრინციპების გათვალისწინებით. ანუ სიტუაცია არის ასეთი, რომ აი ამ საზოგადოებას არ აქვს შემოსავალი, დიდი შემოსავალი, ან კიდე არ დაგვეწეს რომ ზოგს აქვს შემოსავალი, მაგრამ ეს არის რეგისტრირებული შემოსავალი, ხო? შეიძლება ნათესავისგან გადმორიცხული იყოს, შეიძლება და სხვადასხვა წყარო არსებობს ამისათვის, ხო? მაგრამ მნიშვნელოვანი რა არის, თუ შეიძლება დავამთავრებ, ანუ ერთი მხრივ გვინდა რომ ფინანსური რესურსი ყველასთვის ხელმისაწვდომი იყოს, ხო? გვინდა რომ ფინანსური რესურსი იყოს ხელმისაწვდომი, მაგრამ ყველას სჭირდება ეს. და იმ ტექნოლოგიებით რაც დღეს არსებობს, ეს საკმაოდ ადვილია. მეორე მხრივ გვინდა რომ ამ ხალხს პრობლემები არ შეექმნას. ანუ გარკვეულწილად ბაზრის ჩავარდნა, ეგრეთ წოდებული market failure. ანუ ეს არის რაც დავინახეთ და ამიტომ გვინდა რომ ეს გავასწავლოთ. ამას ხელს შეუწყობს იმ ბაზრის ჩავარდნის დროს რეგულირება არის ზუსტად მნიშვნელოვანი. არა, ეს არის ცალსახა გაგება. ვერ დაგეთანხმებით. მე ამაზე გამიკეთებია კიდევაც კომენტარი, ჩვენც კარგად დაგვანახა 2008 წელმა რას ნიშნავდა დერეგულირება, რომ მან ძალიან დიდი რისკები გამოიწვია და საბოლოოდ საქართველოზე ალაპარაკობ, ზოგადად გლობალურად ლაპარაკობ და როგორ შეიცვალა სიტუაცია, ამიტომ სრული დერეგულაცია აბსოლუტურად წარმოუდგენელია, ზედმეტი დერეგულაცია ზოგადად სექტორს აზარალებს, ამიტომ საჭიროა ისეთი რეგულაცია, რომელიც სექტორს არ დააზარებს, მაგრამ რეგულაცია საჭიროა. როდესაც მე თქვენ გითხარით, რომ თქვა იმ გადმოსახედიდან რომ შევხედე დავინახე რომ არასაბანკო საფინანსო სექტორს უფრო მეტი რეგულაცია სჭირდებოდა, მეთქი და უფრო მეტი ყურადღება ზუსტად ამას გულისხმობდა. რითი არის განსხვავებული არასაბანკო სექტორის რეგულირება, მათ შორის საბანკო სექტორის რეგულირებისგან? ძალიან დიდი განსხვავება. იქაც ძალიან დიდი განსხვავება. ელენე, თქვენ რომ შეხედოთ და ძალიან ბევრი ინფორმაციას ვაქვეყნებთ. აი შეიძლება ითქვას რომ აი ამასთანავე ექსპერტთან მქონდა განხილვა საერთაშორისოს და აღარ შეიძლება ამაზე მეტი ინფორმაციის გამოქვეყნება კომერციულ ბანკებთან დაკავშირებით, ხო? ნამდვილად და შემდგომად მოგებაზე. და ეს არის ზუსტად ის, რასაც ვაკეთებ. ძალიან ბევრ ამას ვაკეთებ. ყველა ინფორმაცია გვაქვს ამასთან დაკავშირებით, ხო? და თუ შევხედავთ არასაბანკოს, ხო? სანამ პაკეტს მივიღებდით, აბსოლუტურად არანაირი ბერკეტი არ გქონდა, იმ საერთოდ რამე გავაკეთებინა და მათაც მოთხოვთ ამ გამჭვირვალობას. რა თქმა უნდა. იმ დონეზე არა და როგორც ამას საბანკოში ვაკეთებ, თავიდან ასე ვთქვათ, შედარებით და ზუსტად ამ პაკეტში ესეც არის გაწერილი, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ ხდება ამის გაკეთება, მაგრამ მათაც მოუწევთ ამის გაკეთება. ჩვენ გვინდა რომ არასაბანკო საფინანსო სექტორი იყოს გამჭვირვალე, იყოს ანგარიშვალდებული, ჩვენ გქონდეს კარგი ინფორმაცია ამაზე, ეს თვითონ მათთვისაც იქნება კარგი და იმ ოპონენტებს, რომლებიც ზოგჯერ ამბობენ, რომ ეს არ არის კარგი და მოკლავს ამ სექტორს, ვერაფრით ვერ დავეთანხმები, რადგანაც მათი გადარჩენის ვარიანტი, ასე ვთქვათ, რა ზუსტად იმაში მდგომარეობს და უფრო განვითარების, თუ ისინი ასეთი ტრანსპარენტულობით იქნებიან და თუ ისინი აი ასეთ რეგულაციას და რადგან რეგულაციებზე ვსაუბრობთ, ძალიან მოკლედ უნდა დავასრულოთ ჩვენი საუბარი ელექტრონული ვალუტების ფინტეკების რეგულირება. ელექტრონული ვალუტებთან დაკავშირებით რაც შეეხება ელექტრონული ვალუტა რაც შეეხება ეს არის ის პროცესი, რომელიც მიმდინარეობს, ხო? ჩვენ ვართ ამ შემთხვევაში დაკვირვების პროცესში
პროცესში თუ როგორ ასრულებენ ისინი ფულის სხვადასხვა ფუნქციას. პირველ რიგში რაც შემიძლიათ გითხრათ და ჩვენ გამოვეცით კიდევაც გაფრთხილება ამასთან დაკავშირებით, რომ მათთვის ვიც ინვესტირებას აკეთებს ამ ვალუტაში, ეს საკმაოდ საშიშია იმ მხრიდან, რომ მის ღირებულება საკმაოდ დიდი ცვლილება ახასიათებს. ანუ ეს უნდა გაითვალისწინონ მას, გაითვალისწინონ მათ, ვინც ამას აკეთებს. რაც შეეხება სხვა რეგულაციებს, ვფიქრობ, რომ დროთა განმავლობაში ეს საჭირო იქნება და დიდი ბანკებიც გააკეთებენ ზოგადად, უფრო დიდი ქვეყნის ცენტრალური ბანკები ამას გააკეთებენ და ანუ ეს არის ის, რაც პრაქტიკაზე დაფუძნებით უნდა გავაკეთოთ, მაგრამ მომავალში აუცილებლად გასაკეთებელი იქნება. მადლობა. შეიძლება თუ 15 წამი თუ მაქვს რომ დავამატო, რადგანაც აი 2 წელიწადის შეფასებაზე იყო საუბარი, ამას წინათ გქონდა შეკრება ცენტრალური ბანკის მმართველებს და ერთმა ჩემმა კოლეგამ, რომელიც უკვე 10 წელიწადია მუშაობს ამ თანამდებობაზე, მითხრა ასეთი, რომელიც ასრულებს თავის მოღვაწეობას, მითხრა რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი საქმე არის ყველაზე არ დაფასებული საქმე, რადგანაც ეროვნულმა ბანკმა მაშინ უნდა გააკეთოს მიიღოს ზომები და გადადგას ნაბიჯები, როდესაც გონია რომ ეს არავის არ გონია რომ ეს არის გასაკეთებელი და თუ არ გააკეთებს ამას ეროვნული ბანკი, მომავალში ეს აუცილებლად ცუდად დაუბრუნდება. კი ბატონო, ჩვენ აქ ვართ რომ შეგაფასოთ. დიდი მადლობა. ბატონო ყობა, ეს იყო ყობა გვენეტაძე, ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. მაგრამ შეფასება უფრო მომავალში. განვლილი 2 წლის შეფასებით და ასევე მომდევნო 5 წლის გეგმითაც მადლობა მას მისი დროისთვის და გადაცემის ბოლოს თამუნა დემეტრაშვილი უნდა შემომიერთდეს ახლა პირდაპირ ეთერში ინტერნეტ ბაზრის თავისებურებებზე გაამახვილებს ის დღეს ყურადღებას, რატომ ხდება ისე რომ საქართველოს ინტერნეტ ბაზრით მსხვილი კომპანიები ინტერესდებიან, თუმცა შემოსვლას მაინც ვერ ახერხებენ. თამუნა გამარჯობა და რა თქმა უნდა წარმატებულ დებიუტს გისურვებ ანალიტიკაში. მადლობა ელენე, კეთილი სურვილებისათვის. შემოვლენ თუ არა ქართულ ინტერნეტ ბაზარზე მსხვილი უცხოური კომპანიები, ეს კითხვა მიმდინარე კვირას კომუნიკაციების კომისიის თავმჯდომარემ კახა ბექაურმა გახადა აქტუალური. მან ბაზარზე მსხვილი კომპანიების შემოსვლა დაანონსა და ისიც მიანიშნა, რომ თუ ეს აქამდე არ ხდებოდა მხოლოდ იმიტომ, რომ ადგილი ჰქონდა ხელოვნურ შეფერხებას. ვარკვევთ რატომ და როგორ მოხდა ეს და პირდებით არავის მიუწევთ უფლებას პროცესს ხელი შეუშალოსო, განაცხადა ბექაურმა. ვის შეუშალეს ხელი და ვინ უშლის ხელს გლობალური ინტერნეტის მომწოდებელ კომპანიებს? ერთ-ერთი ასეთი კომპანიის დადგენა შევძელით, ეს ტელეკომ იტალიაა, რომელიც ბოლო წლებია ქართულ ბაზარზე შემოსვლას ცდილობს, თუმცა ჯერჯერობით ვერ მოახერხა. ნიუტელკო ჯორჯიას წარმომადგენელი გიორგი გოთოშია გვიყვება, რომ ტელეკომ იტალიას მათ კომპანიასთან სურდა ერთობლივი პროექტის განხორციელება, თუმცა ბაზარზე არ შემოუშვეს. მისი თქმით, უარს არ ეუბნებოდნენ, თუმცა საქმე წინ მაინც არ წავიდა. ნახოთ გოთოშიას კომენტარი. იყო ასეთ შეთანხმება, მაგრამ ეს შეთანხმება საბოლოო ჯამში დარჩა ასე ქაღალდზე და გამოცხადებული, იმიტომ რომ მისმა რომ მას არ მისცეს ისეთი პირობები, სავარაუდოდ შეთანხმებულიც იყო, მაგრამ ნუ აღარ მოხდა ამის ბოლომდე მიყვანა, რომელიც საშუალებას მისცემდა, რომ ის შემოსულიყო თბილისში. მაყურებლისათვის უფრო გასაგები რომ იყოს ავხსნი, რომ საქართველოში გლობალური ინტერნეტი 4 მაგისტრალური არხით შემოდის. ერთი კავკაზუს ონლაინს ეკუთვნის, ერთი სილქნეტს, ერთი ახალქსელებს და ერთიც დელტაკომს, რომელიც ახლა მაგთის საკუთრებაში გადავიდა. გამოდის, რომ დაშვების წერტილების უზრუნველყოფა უცხოური პროვაიდერებისათვის სწორედ ამ 4 კომპანიამ უნდა უზრუნველყოს. ჩვენი რესპონდენტი ამბობს, რომ ბაზარზე პრობლემას ინტერესთა კონფლიქტი იწვევს. პრობლემა არის ის, რომ საქართველოში მოქმედი კომპანიების თან ეს რიცხვი მცირდება გამსხვილების შედეგად. განსაკუთრებით ის კომპანიები, ვინც ფლობენ ტრანზიტულ ინფრასტრუქტურას, ეს კომპანიები ამავე დროს არიან ადგილობრივ ბაზარზე სერვისის მიმწოდებლები. შესაბამისად, აქ ხდება გარკვეული ინტერესთა კონფლიქტი. ინტერნეტ ბაზარზე მიმდინარე პროცესებზე კითხვები აქვს მცირე და საშუალო სატელეკომუნიკაციო ოპერატორების ასოციაციის ხელმძღვანელს უჩესეთურს. მისი თქმით, ადგილობრივი კომპანიები უცხოურ პოტენციურ კონკურენტებს ხელს უშლიან და ამისთვის სატარიფო პოლიტიკას იყენებენ. საზრუნავდა ბოლომას, საზრუნავდა რომ თბილისში ჩამოვიდნენ ეს ქსელი არის ამ 4 კომპანია. რომლებიც ყველაფერს იზავენ, რომ აქტო ბაზარს დაკარგავენ, იგი უნდა შეთავაზოს იმანას. უფრო იაფებთან იციან, იმას დიდი მასშტაბი ეგრე იქით იმდენად იაფებს ხარჯები, რომ აქ თბილისში ადგილობრივ ბაზარზე კაპიკებში და ბევრად დაბალფასად შეთავაზებს. ჩვენ რო იყო გაატარებდით ლოგიკა ბიზნესს და არ გაატარებდით. სწორედ ამას აკეთებენ კომპანიები, ეთამაშებიან, რაღაც პირობებს აგზავნებენ, მაგრამ მოცემულობა არის ის ფაქტი არის, რომ ეს კომპანიები თბილისში არ არიან და ვერ არიან.
უჩასათური ამბობს, რომ მარეგულირებელი კომისია უფრო ქმედითი უნდა ყოფილიყო და პროცესში დიდი ხნით ადრე ჩარეულიყო. რასაც შესაძლოა მნიშვნელოვნად შეეცვალა სურათი ბაზარზე. რა თქმა უნდა, მომხმარებლის ინტერესების სასარგებლოდ. კომისია თუ დაარეგულებს ტრანზიტის ბაზარზე აიძულებს, არ ვიცი, მაგრამ ამის პირი არ უჩანს ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ამდენი წელი დასაკეთებდა კომისია, თომას ნერვიულობ. ოფერმეტის პროექტზე ვაპარაკობ და ბაზარი არ არის დარეგულებული და დაალაგებული. გზა ქვეყნის შიგნით თუნდაც, რომ კომპანიები რაც მომუნდებათ ის ტარიფები არ მოითხოვონ და არ დაადგინოთ. საინტერესო აქცენტებისთვის და ძალიან კარგი დებიუტისთვის ანალიტიკაში, რომ შევაჯამოთ, უნდა ველოდოთ თუ არა ახალ კომპანიებს ამ ბაზარზე, თუ უკვე შეწყვეტილია მათთან ყოველგვარი კომუნიკაცია. ელენე, მინდა დავამატო ერთი მომენტი, რომელიც ინფორმაცია, რომელიც უჩასათურმა მოგვაწოდა, კიდევ ერთი კომპანიის შესახებ, ეს არის ჰოლანდიური კომპანია, თუმცა მან ამ კომპანიის სახელის და კონკრეტებისაგან თავი შეიკავა. ჩვენი ინფორმაციით, ამ ორივე კომპანიას ისევ აქვს ქართული ბაზრის ინტერესი და მოლაპარაკების პროცესი გრძელდება, თუმცა საბოლოოდ როგორ მოხერხდება მათი შემოსვლა, უკვე ალბათ უფრო კომუნიკაციების კომისიის ქმედებებზე იქნება დამოკიდებული, მარეგულირებელმა, როგორც აღნიშნე ზემოთ, დაანონსა, რომ ის ხელს შეუწყობს ყველანაირად ამ ბაზარზე უცხოური ოპერატორების შემოსვლას. დიდი მადლობა თამუნა დემეტრაშვილს უსმენდით პირდაპირ ეთერში. ვნახოთ შემოვლენ თუ არა ქართულ ინტერნეტ ბაზარზე მსხვილი უცხოური კომპანიები და როგორ აისახება ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში ფასებსა და ხარისხზე. ჩვენ გვიან საღამოს შევხვდებით ერთმანეთს ბიზნეს მედია ლანჩის სერიას ვაგრძელებთ თქვენთვის, ვამახვილებთ ყურადღებას ყველაფერზე, რასაც გავლენა აქვს ბიზნეს გარემოზე. თორემდე